საოკუპაციო რეჟიმის მორიგი პროვოკაცია Kareli's მუნიციპალიტეტის სოფელ დვანის მიმდებარე ოკუპირებულ ტერიტორიაზე რუსეთის საოკუპაციო ძალის წარმომადგენლებმა უკანონო ინსტალაცია აღმართეს. Ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების დეპარტამენტი ადასტურებს. Მათივე ცნობით აღნიშნული შესახებ გააქტიურებულია ცხელი ხაზი. Ინფორმირებულია ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარეებიც. Რა ვითარებაა სოფელში? Ნინო ფისაძე იმყოფება ტერიტორიის მიმდებარედ და მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. Ნინო, მოგესალმებით. Adiah usaptxobidan gamomdinare chven ar mogvetsa shesadzlebloba saokupatsio khastan miakhloobis da ar mogvetsa shesadzlebloba rom gvenakha sakutari tav sakutari tvalit ra khdeba adgilze informatsia antisaokupatsio mozdraobis tsarmomadgenlebma gaavtseles David Katsarava imqopeba saokupatsio khastan am droistvis da kadrebi romansats kven khla etershi khedavt sored mati gadaghebulia Rusi სამხედროები ამ დროისთვის ჯერჯერობით არ მუშაობენ საოკუპაციო ხაზთან, თუმცა გუშინ მთელი დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ სოფლიდან, სოფლის წმინდა გიორგის ეკლესიიდან დაახლოებით 2 კილომეტრში, იქ სადაც არის გაბმული მართლმხვართები, დაახლოებით 150 მეტრის მანძილზე მართლმხვართები მოხსნეს და სავარაუდოდ იქ მოხდება უკვე ახალი მართლმხვართების დამონტაჟება, ასევე ძველი სათვალთვალო კამერა იქნა მოხსნეს და უფრო სხვა სიმაღლეზე იქნა დამონტაჟებული. Იქვე ჩვენ ვესაუბრეთ ადგილობრივ მოსახლეობას კამერების წინ. Ისინი თითქმის არ საუბრობენ მომხდარზე, თუმცა პირად საუბრებში ამბობენ, რომ დაახლოებით 500 მეტრის კილომეტრზე მიმდინარეობდა სამუშაოები. მოყვანილი ყავდათ ასევე სპეცტექნიკა და საინჟინრო ნაგებობები დამონტაჟდა კონკრეტულად ადგილობრივებს დვანელებს ჭირთ იმაზე საუბარი თუ რა გაკეთდა იქ, რადგან შეუიარაღებელი თვალით სოფლიდან ამის დანახვა რთულია, როგორც გითხარით, წმინდა გიორგის ეკლესიიდან სოფლის სალოცავიდან დაახლოებით 2 კილომეტრშია საოკუპაციო ზოლი. ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა უკვე მიაწოდა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას და როგორც ადგილობრივებმა გვითხრეს, მონიტორები სოფელში იმყოფებოდნენ. Ყოველთვის იმაში ვართ, შიში ვართ, გვიშინია რა, ახლოსა ვართ ტერიტორიულად იმასთან. ევროკავშირის დამკვირვებლები იყვნენ? კი, იყვნენ ევროკავშირის დამკვირვებლები, თითქმის ყოველკვირა მოდიან. Გუშინ ფაქტობრივად თითქმის მთელი დღე იყვნენ იქ, აწარმოებდნენ საინჟინრო სამუშაოებს, კერძოდ დაამონტაჟეს სათვალთვალო კამერისთვის განკუთვნილი ბოძი, ასევე რადიოელექტრონული დაზვერვის მანქანისთვის, სპეცმანქანისთვის, სპეცადგომის ასეთ მოწყობა მოხდა და ასევე უკვე ბოლოს, რაც ჩვენ აღმოვაჩინეთ უკვე შესვლის მომენტში, ეს არის მოძრაობის დეტექტორები, რომლებიც განთავსდა საკმაოდ დიდ ფართობზე. ამ წუთის მდგომარეობით ჯერჯერობით არ ვიცი რა მდგომარეობაა, ველოდები რომ შეგუშვებენ და უკვე შეუძლებ ადგილზე დათვალიერება სიტუაციის, თუმცა მოლოდინი არის იმისა, რომ შესაძლოა რუსებმა დღესაც გააგრძელონ მუშაობა, ვინაიდან გუშინდელი მდგომარეობით თვითონ სამუშაოები დასრულებული სახით არ იყო. ამიტომ სამუშაოები გაგრძელდება ან დღეს, ან უახლოეს დღეებში. სოფლის ჩრდილო-დასავლეთ ფერდობზე მიმდინარეობდა გუშინ სამუშაოები და როგორც ადგილობრივები ამბობენ, მთელ პერიმეტრზე პატრულირებდნენ რუსი სამხედროები სამუშაოების. პარალელურად, რას ემსახურება საოკუპაციო ხაზთან გაძლიერება სამუშაოების, უჭირთ ამაზე ადგილობრივებს საუბარი, თუმცა ისინი შიშობენ, რომ ეს პროცესი კიდევ გაგრძელდება. პირდაპირ ეთერში ნინო ფისაძე საუბრობდა.